მიმოვიხილეთ სტატისტიკაო და ძალიან მოკლედ გეტყვით რომ იმ ზაფხულის ფონზე რაც 2019-ში ქონდა და იმ გამოწვევების გათვალის ნებით რის წინაშე ავიაცია და შესაბამისად აქტიურ სეზონზე ტურიზმი აღმოჩნდა მაინც აღსანიშნია რომ გასული წლის განმავლობაში აეროპორტებში მგზავრთნაკადი 3%-ით გაიზარდა მოლოდინი უფრო მეტის იყო ზაფხულამდე თუმცა ამ კონკრეტული კონტექსტის გარეშე და ერთიან სტრუქტურაში რა წილი აქვს ავიამიმოსვლას ტურიზმში ეგრეთ წოდებულ ხარისხიან ტურიზმში ანუ მაღალშემოსავლიანი სტუმრების მოზიდვაში და როგორ უნდა იყოს ფრენების სქემა სინქრონში ზოგადად სექტორის სტრატეგიასთან ამაზე საუბარს ველოდებით რუბრიკაში საუბრები ავიაციაზე დღეს გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მასპინძლობს გიორგი მოგესალმებით მიესალმები მარიამსაც და კითხოთ ეთერს მოგესალმები ანა მიესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს ძალიან მოხარული ვარ ჩვენ ბრუნდებით 2020 წელს ეთერში ჩვენ რუბრიკით თუმცა სამ რუბრიკაზე გადავიდოდეთ მე მინდა სამძიმარი გამოვთქვა და მიესამძიმრო ჩვენს უკრაინელ მეგობრებს და განსაკუთრებით უკრაინის საერთაშორისო ავიახაზებს იმ კატასტროფის გამო რომელიც მოხდა ქალაქ თეირანში რამდენიმე დღის წინ და დაიღუპა უამრავი ადამიანი მე ვიმედოვნებ რომ მსგავსი კატასტროფები ნაკლებად მოხდება და ნაკლები ადამიანი შეეწირება იმ უსამართლობას რომელიც დიდი ალბათობით მოხდა ამ კატასტროფის შედეგად ახლა კი გადავიდა ჩვენს რუბრიკაზე. დღეს ჩვენი თემა იქნება ავიაცია და ტურიზმი. და ამ თემაზე ვისაუბრებთ ადამიანთან, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ავიაციაში, მან ძალიან დიდ შედეგებს მიაღწია ავიაციაში ყოფნის დროს და დღეს რო ჩვენ იმეშვებით საუბრობთ დიდ შესაძლებლობებზე ავიაცია ახლო აღმოსავლეთის ბაზარზე ეს მისი დიდი დამსახურებაა. დღეს კი ის ხელმძღვანელობს ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს სფეროს, როგორიცაა ტურიზმი და მე მივესალმები მარიამ ქრივიშვილს. მარიამ, გამარჯობა. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს რუბრიკაში. მოგესალმები, გიორგი, მივესალმები თქვენ მაყურებელს. პირველ რიგში ვერდები თქვენ სამძიმარს, მაგრამ ამავდროულად მინდა რომ გამოვიყენო შესაძლებლობა და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ისევე როგორც ყველა სხვას, გუსურვა ძალიან წარმატებული, ძალიან პროდუქტიული იული და რაც თავარია ჯაბრთელი დამდეგი და უკვე დამდგარი 2020 წელი. დიდი მადლობა. მარიამ, ჩვენ 2019 წლის 30 დეკემბერს ვიხილე ძალიან შთამბეჭდავი პრეზენტაცია, შეაჯამე 2019 წლის შედეგები, თუმცა მინდა რომ ეს შედეგები განვიხილოთ ცოტა ავიაციის კონტექსშიც. ჩვენ ვიცით რომ 2019 წლის ივნისის მერე საავიაციო ბაზარს დიდი გამოწვევა ჰქონდა, შეწყდა რუსეთიდან მგზავრთნაკადი პირდაპირი რეისები და მინდა რომ მოგვიყვე რა თქმა უნდა შესაბამისად ტურიზმის შედეგებზე ის რაც ნამდვილად შთამბეჭდავია და ასევე მოგვიყვე იმის შესახებ და იმ ზონების შესახებ რომელიც იქნა მიღებული დივერსიფიკაციის თვალსაზრისით და მიაღწიეთ იმ შედეგს მიუხედავად ასეთ სიძნელეებისა. გიორგი, როგორც მოგეხსენება, ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე იმაზე, რომ ავიაცია და ტურიზმი მუდმივად ერთმანეთისთვის გვერდში მყოფი ორი ინდუსტრიაა და აბსოლუტურად და არ არსებობს ტურიზმი ავიაციის გარეშე, ისევე როგორც ავიაცია ტურიზმის გარეშე. აქედან გამომდინარე ის, რომ ეს ორი ინდუსტრია კვალდაკვალ ერთმანეთის სტრატეგიის გათვალისწინებით უნდა ვითარდებოდეს, ეს რა თქმა უნდა უმთავრესია. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მათ შორის ვისაუბროთ 2019 წლის ძალიან კარგ შედეგებზე, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის შრომის შედეგად განხორციელდა. 2019 წელს მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ რა თქმა უნდა ეს იყო ალბათ ყველაზე რთული და გამოწვევით სავსე წელი, რომელიც ქონია ტურიზმის ინდუსტრიას, მათ შორის უკვე ავიაციის ინდუსტრიასაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი წილი ჰქონდა ამ შემთხვევაში რუსეთიდან პირდაპირ საჰაერო რეისების მიმოსვლა. ჩვენ საუბრობთ დღეში 10-15 პირდაპირი რეისის რაოდენობას და რა თქმა უნდა ტურიზმისთვის ეს ყველაფერი უკვე ითარგმნა და საერთაშორისო ვიზიტორებში და ჯამურად უკვე რა თქმა უნდა ტურისტებში. ის რომ შუა წელს ივლისში ჩვენ დავდექით იმ ფაქტის წინაშე, რომ დღეს დავკარგეთ 10-15 რეისი, რაც გულისხმობს ავრაცხელი რაოდენობის ვიზიტორს და ტურისტს უშუალოდ დღეში, მერე თვის და მერე უკვე კვარტლის და წლის ჭრილში, რა თქმა უნდა იყო უდიდესი გამოწვევა, თუმცა აქვე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენი მიდგომები რა იყო წლის დასაწყისშივე და
როგორც მოგეხსენება, ჩვენ როგორც ტურიზმის ადმინისტრაცია განსაკუთრებით ჭიდრო თანამშრომლობთ კერძო სექტორთან და ჩვენ ერთობლივად, ფაქტობრივად წარმოადგენთ ის ღონისძიებები, აქტივები, ხედვები, რომლებიც გვექნებოდა 2019 წელს. საბოლოო ჯამში ალბათ შეჯამებისკენ რო წავიდეთ, მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმა, რომ ჩვენ სწორება 2019 წელს ჰქონდა ისეთ ახალ მიმართულებებზე, როგორიც არის ევროკავშირის ქვეყნები, სპარსეთის ყურის ქვეყნები, თუნდაც გრძელი და გრძელდებული შორი მანძილის ქვეყნები, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, იაპონია და ასე შემდეგ. ბუნებრივია ეს რთული ბაზრებია, ბუნებრივია ის, რომ ჩვენ წელს აქტივობები კამპანიები განვახორციელეთ, უკვე ჩვენ მოგვცეთ ეს ერთი შედეგები, რომლებიც ჩვენ სიამაყით წარმოგიდგინეთ 30 დეკემბერს, თუმცა ასევე ამაყობი ვართ, რომ აღნიშნული შედეგები უკვე აისახება აღნიშნულ წელსაც, უკვე 2020 წელს, ისევე როგორც 2021 წელს. გამოწვევები ბევრი გვქონდა, არამხოლოდ ის, რომ ჩვენ ზოგადად დავკარგეთ ძალიან დიდი რაოდენობა ტურისტები, არამედ ასევე გამოწვევა იყო უსაფრთხოება, იმიტომ რომ საქართველოს პოზიციონირება დადგა სამწუხაროდ, არასამართლიანად, თუმცა იმ გამოწვევის წინაშე, რომ საქართველო შესაძლებელი იყო და პოზიციონირებული იყო როგორც არც თუ ისე უსაფრთხო მიმართულება, რომელიც როგორც მოგეხსენება, ყველა ქვეყნისთვის, ყველა ტურისტულად აქტიური ქვეყნისთვის ძალიან დიდი გამოწვევა. ახლა მესამე გამოწვევა იყო უშუალოდ მცირე და საშუალო ბიზნესების მდგომარეობა, იმიტომ რომ მათ რა თქმა უნდა განსაკუთრებით გამოყოფა ამ სეგმენტს. იმიტომ რომ დაკარგეს უდიდესი ნაკადი, რომელიც მათთვის იყო ბიზნესი მას შესაძამე შემოსავლის წყარო. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ შემთხვევაში გაგუჩნდა უამრავი გზით სამუშაო, იმიტომ რომ ეს არ იყო მხოლოდ რაღაც ერთი მიზნისკენ დასახული გზა, რომ მაგალითად გაგვეზარდა რაოდენობრივად ტურისტების ნაკადი, ან საერთაშორისო მოგზაურობის ნაკადი, არამედ სამივე ოთხივე მიმართულებით გვემუშავა ისე, რომ სამართლიანად პირველ რიგში სექტორისთვის უკეთესი სამუშაო გარემო, მეტი ბიზნესის კეთების არეალი ყოფილიყო. ბუნებრივია ის გზა, რომელიც დაწყებული ჰქონდა უკვე არამხოლოდ 2019 წელს, ალბათ უკვე წლებია, რომ დივერსიფიკაცია ეს ის გზა არის, რომელსაც მიუყვებით და მიუყვებოდით და რა თქმა უნდა უბრალოდ რაღაც მიმართულებები, კამპანიები უფრო გავააქტიურეთ. მაგალითად გამოვყოფ ბალტიისპირეთის ქვეყნები, რომელიც 2019 წელს ჩვენ საერთოდ დაგეგმილი არ გვქონდა, იმიტომ რომ უფრო მეტად სწორებას ისეთ ქვეყნებზე ვაკეთებდით, როგორც იყო გერმანია, ვთქვათ საფრანგეთი და ასე შემდეგ. თუმცა ესეთ შემთხვევებს მოსდევს, როგორც უარყოფითი, ასევე დადებითი შედეგებიც მოხდა რეალურად, დივერსიფიკაცია, ვიპოვეთ ახალი ბაზრები და მოხდა სწორება უკვე ახალ ბაზრებზე, რომელიც როგორც გეგმა ბეს ნაწილის შემუშავებას გავს და თქვენ მოახერხეთ ნამდვილად და ძალიან შთამბეჭდავი იყო ნამდვილად ის შედეგები, რომელიც პრეზენტაციაც მოხდა 30 დეკემბერს. მე მინდა უკვე რომ გადავიდეთ 2020 წელს და ვისაუბროთ როგორც ტურიზმის, ასევე ავიაციის კონტექსტში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ამ ორი სფეროს ცალ-ცალკე არსებობა წარმოუდგენელია და ყოველთვის ერთად შეთამაშებულები უნდა იყვნენ ეს ორი სექტორი. მე მინდა ვისაუბროთ 2020 წელს დაგეგმილ ერთობლივ აქტივობებზე ავიაციის სექტორთან, ავიაციის და ტურიზმის. ჩვენ როგორც ვიცით, მრავალი გზა არსებობს ხო ურთიერთ თანამშრომლობის ერთიანი აქტივობების და მე მინდა რომ მოგვიყვე იმ ერთიანი კამპანიების შესახებ, რომელიც ჩვენ გაქვს დაგეგმილი ავიაციის სექტორთან. გიორგი, ალბათ რაღაც მხრივ ობიექტურად, ისევე როგორც სუბიექტურად, მე იმ ადამიანების რიცხვში ვარ, რომელსაც ძალიან სწორედ აქვს ალბათ გააზრებული ისიძლიერე, რაც გააჩნია ავიაციას და უშუალოდ იმავე კომპანიებს, რომლებიც საერთაშორისო ბაზარზე ოპერირებენ და რამხელა წვრილი შეტანა შეუძლიათ ზოგადად იმ ქვეყნების ტურიზმის ინდუსტრიაში, სადაც ოპერირებას ახდენენ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან აქტიურად, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ იმ ავიაკომპანიებთან, რომელიც საქართველოს საავიაციო ბაზარზე ოპერირებენ და განსაკუთრებულად სწორება აქვთ იმაზე, რომ უფრო მეტი მგზავრთნაკადი შემოიყვანონ საქართველოში, იმიტომ რომ როგორც ტურიზმის ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანია, თუ რა რაოდენობის ტურისტი შემოყავს ავიაკომპანიას. აქედან გამომდინარე, მათ შორის მოვიყვანდი მაგალითებს 2019 წლიდან, ჩვენ არაერთი აქტივობა განვახორციელეთ ისეთ ავიაკომპანიებთან, როგორც ცალი მეტრის ვიზიარი, ყატარ ერვეისი, ისევე როგორც Turkish Airlines და სხვადასხვა ფორმატები იყო, შეიძლება ყოფილიყო გაცნობიტი ტურები, ჩვენ ასევე ძალიან დიდი და მასშტაბური როუდშოუ გავაკეთეთ, სადაც უმთავრესად ამ ყოველფრის ღირებულება იყო, რომ საქართველოს ჩამოვიყვანეთ დაახლოებით 40-მდე აზიიდან ყველაზე წამყვანი ტურ ოპერატორი და უმთავრესად მივეცით ჩვენივე კერძო სექტორს იმის საშუალება, რომ
სრულებით უსასყიდლოდ ბუნებრივია, რომ მათ ეწარმოებინათ ბიზნეს ურთიერთობები და მივიცით ამ კონტაქტებზეც ნომის საშუალება. რა შესაძლებლობებია ეს კომპანიებისთვის? რა შეიძლება 2020 წელს აღნიშნული მიმართულებები გრძელდება, ჩვენ სიახლე გვაქვს, რადგან რაინერმა შემოაბიჯა ჩვენ საავიაციო და ტურიზმის ბაზარზე. ძალიან დიდი მოვლენა იყო 2019 წელს. ძალიან დიდი და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი პირველი ჩვენ როგორც ტურიზმის ადმინისტრაციამ რაც გავაკეთეთ იყო რომ უშუალოდ დავჯექით რაინერის მარკეტინგის განყოფილებასთან და ჩვენ უკვე გვაქვს მიმდინარე კამპანია დღეს როგორც უკვე საუბრობთ ეს დაიწყო უკვე 2019 წლის ბოლოს. ასევე გვაქვს არაერთი მოლაპარაკება მიმდინარე ავიაკომპანიებთან, ეს იქნება ერთიანი ღონისძიებები უშუალოდ იმ ბაზრებზე სადაც მათ გააჩნიათ ეგრეთ წოდებული ჰაბები, იმიტომ რომ ინტელიგენციები არიან და შეიძლება იყოს ჟურნალისტებისთვის, შეიძლება იყოს ტუროპერატორებისთვის, შეიძლება იყოს უბრალოდ იმ ადამიანებისთვის გაკეთებული ღონისძიებები, რომლებიც პოტენციურად ორივესთვის სარგებლიანია. იქიდან გამომდინარე, რომ ის ვინც ჩვენთვის როგორც ქვეყნისთვის ტურისტია, ასევე ავიაკომპანიისთვის არის მგზავრი. ჩვენ ასევე ვსაუბრობთ იმაზე, რომ წლის განმავლობაში ჩამოიყვანთ არაერთი ეგრეთ წოდებული ინფლუენსერი, ძალიან ცნობილი ჟურნალისტი, ძალიან ცნობილი, ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც არიან ნამდვილად ეგრეთ წოდებული ოპინიონ ლიდერები. გარდა ამისა, ის რომ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი კერძო სექტორის ხელშეწყობას, გრძელდება პროექტები, როგორც არის გაცნობიტი ტურების ორგანიზება, მას სადამე საქართველოში ჩვენ ერთობლივად ჩამოვიყვანთ წამყვან ტურისტულ კომპანიებს, არამხოლოდ ჩვეული ტურიზმის ინდუსტრიის, არამედ ასევე საქმიანი ტურიზმის მიმართულებით და ბუნებრივია ეს ყველაფერი ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ საქართველოს პოზიციონირება გაძლიერდეს, გაძლიერდეს ჩვენი კერძო სექტორი, იმიტომ რომ მათ ვაძლევთ ამ კონტაქტებზე ცდომის საშუალებას და მესამე, რა თქმა უნდა, ავიაკომპანიებისთვის ეს არის დამატებითი მგზავრთნა კადი და ჩვენთვის უმთავრესი მსავალია, რომ ყველა ის ავიაკომპანია, რომელიც ოპერირებს, მათ გაზარდონ სიხშირეები. მხოლოდ აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიღებთ უფრო მეტ გზავრთნაკადს. ძალიან დიდი სამუშაო გელით 2020 წელს, თუმცა ჩვენ საუბრობთ შესაძლებლობებზე და მე ალბათ ვფიქრობ, რომ უნდა ვისაუბროთ ასევე გამოწვევებზე. ყოველთვის, როდესაც შესაძლებლობები გვაქვს, ვაწყდებით გამოწვევებს ჩვენს ქვეყანაში და მე მინდა ვისაუბროთ ტურიზმში არსებულ გამოწვევებზე და ასევე შევეხოთ ავიაციაში არსებულ გამოწვევებზე, რომელიც დღესაც ჩვენ რა თქმა უნდა, როდესაც არსებობს სტრაფად მზარდი ინდუსტრია და ჩვენ მახარულები ვართ, რომ ამ შემთხვევაში წარმოვადგენთ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სტრაფად მზარდი ინდუსტრიას ტურიზმს, აქ განვითარების საშუალებები მხოლოდ მარტივად არ არის, იმიტომ რომ არის უამრავი გამოწვევა და გამოწვევა არის ძალიან ბევრი მიმართულებით და უშუალოდ ალბათ რაც შეგვიძლია ისეთ კონკრეტიკაზე დავიდეთ, მათ შორის როგორც არის ადამიანური რესურსი და ის რომ ჩვენ როგორც ტურიზმის ადმინისტრაციის ასეთ წარმომადგენლობა შევქმნათ ძალიან ბევრი შესაძლებლობა ადამიანების დასაქმების, თვის დასაქმების, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ინდუსტრია. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხშირად საუბრობთ, რომ გვჭირდება მეტი პროფესიონალი ამ ინდუსტრიაში, რა თქმა უნდა, ამაზე საჭიროება შესაბამისი საგანმანათლებლო პლატფორმა, საჭიროება შესაბამისი არეალი იმისთვის, რომ მეტ ადამიანს კონდეს ჩართულობა და ამიტომაც ჩვენ 2019 წელს ძალიან მასშტაბური პროექტი და კამპანია დავიწყეთ თვის ფარგლებში ჩვენ მართლა ძალიან გვეამაყება, რომ 2000-ზე მეტი ადამიანი გადავამზადეთ პროფესიულად უშუალოდ ტურიზმის ინდუსტრიაში მთელი საქართველოს მასშტაბით, სრულებით უსასყიდლოდ და ეს პროექტი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ღირებული პროექტი არის, რაც გავაკეთეთ და აქედან გამომდინარე 2020 წელს აღნიშნულ პროექტს კიდევ უფრო მეტი ფართო მასშტაბიანობა მიეცემა. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანური რესურსი ყველა სფეროსთვის და განსაკუთრებით ეს არის მნიშვნელოვანი ტურიზმისთვის, იმიტომ რომ ეს აისახება ყველაფერზე, მომსახურების ხარისხზე და რაც რეალურად იზიდავს ჩვენ ტურისტებს შენ ძალიან ბევრჯერ აღნიშნე იმის შესახებ, რომ ჩვენ არა მარტო სწორება უნდა გქონდეს რაოდენობაზე ტურისტების, არამედ ხარისხზეც და რაც აბსოლუტურად სწორი მიდგომა. თუმცა მეფიქრობ, რომ როგორც ტურიზმში, ასევე ავიაციაში რჩება გამოწვევები ინფრასტრუქტურის კუთხით. მე ავიაციაში შევეხები და ვიტყვი, რომ ერთ-ერთი დიდი გამოწვევა, რომელსაც მე პირადად ვხედავ, ეს არის ბათუმის აეროპორტი, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარდეს და განხორციელდეს ის პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს. ასევე გარკვეული გამოწვევა აქვს ქუთაისის აეროპორტს და დღესათვის მე ვფიქრობ, რომ ადამიანური რესურსები თან შედარებით ავიაციას უფრო აქვს ინფრასტრუქტურული გამოწვევები და მე ვიმედოვნებ, რომ 2020 წლისთვის ეს გამოწვევები მოგვარდება, თუმცა მე მინდა მაინც ტურიზმის კუთხით შეეხო იმ გამოწვევებს. მე ვიცი, რომ ბოლო დღეების განმავლობაში შენ აქტიურად იყავ იმ პრობლემების მოგვარებაში, რომელიც შეიქმნა ტურისტულ ადგილებზე და შევეხოთ ამ გამოწვევებს, რომელიც გამოწვევები კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა მრავალია, გამოწვევები წლიდან წლამდე, თუნდაც დღიდან დღემდე
განსხვავებულია იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ხო შევაჯ ბიჯეთ ზამთრის აქტიურ სეზონზე თუმცა სამწუხაროდ ცოტა ნაკლებად აქტიური იმიტომ რომ აქ უმთავრესი გამოწვევა ჩვენ გვაქვს ბუნებრივი ჩვენგან დამოუკიდებელი შედეგებიდან გამომდინარე რომ გვაქვს უთავლობა ისევე როგორც უკვე დღეს სოფლიოში ჩვენ საუბრობდით რომ ძალიან ერთ-ერთი პირველი წელია როდესაც მთელი სოფლიოს მასშტაბით უამრავ ზამთრის კურორტზე არ არის თოვლი ვიგრძენით გლობალური დათბობის შედეგი ვიგრძენით გლობალური დათბობის შედეგი შესაბამისად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ რომ აქედან დავიწყოთ ჩვენ ყოველდღე ველოდებით თოვლის მოსვლას თუმცა მე ვიმყოფებოდი გუდაურში სადაც ამ მომენტისთვის ოპერირებს ორი ეგრეთ წოდებული სათხილამურო ტრასა და ჩვენ ძაბები ტურისტი ვნახეთ ისევე როგორც საერთაშორისო ასევე შიდა ვიზიტორი ასევე ვიყავით ბაკურიანში რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან როგორც სახელმწიფოს მხრიდან ყველაფერია გაკეთებული იმისთვის რომ მათ შორის იყოს ეგრეთ წოდებული საბაგიროები ჩართული და ოპერირებადი და ასე შემდეგ აქ მნიშვნელოვანი ალბათ იმის ხაზგასმა რომ უშუალოდ ის გამოწვევა რომელსაც თქვენ გულისხმობთ მათ შორის როგორც არის ის რომ წყლის პრობლემა აღინიშნებოდა გუდაურში ისევე როგორც ბაკურიანში ალბათ მნიშვნელოვანია რომ ძალიან კაფეები ვიყოთ იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ საკითხმა მიიღო ისეთი სახე რომელიც უმთავრესად აზიანებს უშუალოდ კურორტის პოზიციონირებას და რას გულისხმობ ის რომ გუდაურში იყო გამოწვევა თუმცა აქ მნიშვნელოვანია რომ ძალიან კაფეები ვიყოთ რომ ეს არ ეხებოდა მთლიანად გუდაურის კურორტს ეს იყო ლოკალურად რაც სამწუხარო ფაქტია თუმცა იყო კონკრეტულად ეგრეთ წოდებულ რედკოს დასახლებაზე რომელიც უკვე აგერ უკვე ორი დღე არის აბსოლუტურად აღმოფხვრილი არის. რაც შეეხება მთელს ირადად მნიშვნელოვანია რამდენად ეფექტურია ამ ყველაფერზე რეაგირება და რამდენად სწრაფად ხდება პრობლემის მოგვარება. მე ვიტყოდი რომ ის გუნდი რა თქმა უნდა ეს უკვე რაღაცა როგორც ტურიზმის ადმინისტრაცია ჩვენ კომპეტენციას ცდება თუმცა რადგან მომსწრენი ვართ რადგან ეს არის ძალიან კოორდინირებული სამუშაო პროცესი რა თქმა უნდა მივცეთ ჩემ თავს იმის უფლებას რომ დეტალებში ჩავიდნენ რომ ის გუნდი რომელიც უშუალოდ პასუხისგებელი იყო აღნიშნული გამოწვევის აღმოფხვრაზე მართლა 24 საათი 7 მუშაობდა აქ იყო უამრავი ადამიანი ჩართული იმისთვის რომ რაც შეიძლება და ტექნიკურად დაუყოვნებლივ მალე იმ ადამიანებს რომელსაც ჰქონდათ აღნიშნული გამოწვევა და მათ თავიანთ თავზე განიცადეს რა თქმა უნდა აღმოფხვრილიყო თუმცა ჩვენ ვიყავით ორივე კურორტზე სპეციალურად იმიტომ რომ ჰქონდა პირდაპირი კომუნიკაცია სასტუმროებთან განსაკუთრებით და ჩვენ ერთის მხრივ პოზიტიური მხარე დავინახეთ ის რომ ის ტურისტები მაგალითად რომელსაც შეეხოთ გამოწვევა გადადიოდნენ იმ სასტუმროებში სადაც ეს პრობლემა არ აღინიშნებოდა რა რატო აღნიშნავ ამას პოზიტიურ წრილში, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იმას არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის საბაბი, რომ ვისაუბროთ, რომ ტურისტები ტოვებდნენ კურორტს. ტურისტებს თუმცა ისიც სამწუხარო ფაქტია რა თქმა უნდა რომ ერთი კონკრეტული სასტუმროდან გადადიოდნენ მეორეზე მაგრამ ის რომ ზოგადად ტურისტული ნაკადი რაც კი რაღაც იყო შექმნილი ფაქტობრივად მაინც რჩებოდა კურორტზე. თუმცა ფაქტია რომ ტურიზმი ვითარდება საქართველოში 2019 წელს ჰქონდა შთამბეჭდავი შედეგები და მე დარწმუნებული ვარ 2000 წელს 2020 წელს იქნება უფრო მეტი ტურისტი და უფრო მეტი ვიზიტორი საქართველოში. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და ძალიან კარგ საქმეს ემსახურებით და მე მინდა მადლობა გადაგიხადო იმ აქტივობებისთვის რასაც შენ ეწევი და კიდევ ერთხელ მადლობა გითხრა ჩვენ რუბრიკაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა ყოველთვის ჩვენ დავასრულებთ ამით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ანა მე კიდევ ამშვიდობები ჩვენს ტელემაყურებლებს და მომავალ შეხვედრამდე.